და დილამში დობისა, მოგესალმებით. მომდევნო რამდენიმე წუთი იქნება თქვენთვის დაუვიწყარი, იმიტომ რომ ნამდვილად გაიხსნა ბათუმის დელფინარიუმი, დაუბრუნდა ჩვეულ ცხოვრებას და თუ რა ხდება აქ აუცილებლად გაიგებთ და დატკბებით რამდენიმე წუთის განმავლობაში დელფინების შოუთი. ჩემი პირდაპირი ჩართვის სტუმარია დელფინარიუმის მწვრთნელი ბატონი გიგა ლორია, დილამში დობისა გიგა. პირველ რიგში გილოცავთ გახსნას, შოუების დაწყებას. მოდით გითხარით, როგორი იყო პანდემიის პერიოდი? მე ვიცი, რომ კარანტინის დროს დაკეტილი იყო, მაგრამ თქვენ მაინც შრომობდით. როგორ გაატარეს დელფინებმა ეს პერიოდი და თქვენთვის როგორი იყო ეს რამდენიმე თვე? დილამშედობისა მივესალმები ჩვენ დილის მაყურებელს. ჩვენ დაკეტილები ვიყავით მხოლოდ მაყურებლებთათვის. ჩვენ განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობდით, ბათუმის დელფინარიუმის მწვრთნელები. უბრალოდ ქონდა სხვადასხვანაირი დატვირთვა, იქიდან გამომდინარე იყო განსაკუთრებულად საათობრივი შეზღუდვები და დილიდან, ადრე დილიდან ვიწყებდით სამუშაო პროცესს, რომ ესე იგი ლამაზ ზაფხულისთვის მომზადებულიყავით და ჩვენი ახალი წარმოდგენით, ჩვენ ახალ მაყურებელს რომ გული გაუხაროთ და ეს კარგი სანახაობები ვაჩვენოთ. ძალიან კარგი, თქვენ ახალი სანახაობა ახსენეთ და არ შემიძლია არ კითხოთ, კიდევ რა საინტერესო და ლამაზი ელემენტები დაუმატეთ იმ ისედაც კარგ შოუს? ნამდვილად ესეა ჩვენი წარმოდგენა, არის ძალიან ძალიან მაგარი და აი ულამაზესი წარმოდგენა. ბათუმში ჩამოსული ტურისტი რო აქ არ გვეწვიოს და არ მოვიდეს, ეს გამორიცხულია და მინდა კიდე აქვე დავძინო და აღნიშნო, რომ ჩვენ განსაკუთრებულ და ულამაზეს წარმოდგენას კიდევ ახალი ელემენტები, ახალი რაღაცები დაემატა, რითიც მაყურებელს გაუხარდება და ნახავს ეს კარგ წარმოდგენას. თქვენ ის ადამიანები ხართ ახლა თქვენს ფონზე, ვერნი მწვრთნელი ჩანს, ვინც ძალიან კარგად იცნობთ ამ დელფინებს. არა მხოლოდ სახელით და მათი წლოვანებით და ასე შემდეგ. მოდით დაგვიხასიათეთ მათი ჩვეულებები, გვითხარით. ძალიან ბევრი კურიოზი ახლავს ამ მწვრთნებს, მე როგორც ვიცით. მოდით მოგვიყევით რაიმე საინტერესო ისტორია. კიდევ ერთხელ, ეს არის ჩემი ოჯახის წევრები, თითეული მათგანი აქ კიდე, ანუ ბოლო, ანუ ყველა ადამიანი არ არის, ყველა ბათუმის დელფინარიუმის მწვრთნელი. რა ვიცი, ჩემთვის ეს დელფინარიუმი არის მეორე ოჯახი და ის საყვარელი ადამიანები, როდესაც სამსახურში მოდივარ, გახალისებული გულით და ყოველ დღე რაღაც სიახლეებით და განსაკუთრებული დღეა ბათუმის დელფინარიუმის ყოველი დღე. არის აიხსენეთ აი კურიოზული მომენტი, როდესაც თქვათ არ მოხვედით ერთი დღე და გაგიჯავრდათ რომელიმე დელფინი, ან რაიმე ესეთ საინტერესო. დელფინი საერთოდ ასოცირდება სიყვარულთან, მეგობრობასთან და იმ თბილ დამოკიდებულებასთან, როდესაც ერთხელ ნახავ დელფინს, არ არის შანსი რომ არ შეგიყვარდეს, როგორი ადამიანის არ უნდა იყოს, და განსაკუთრებული სიყვარული, განსაკუთრებული მზრუნველობა ახასიათებს როგორც დელფინებს ადამიანისადმი, ისე ჩვენს დელფინებისადმი. დელფინები ჩვენთვის განსაკუთრებულები არიან, ავის ოჯახის წევრი, როგორც ვიღაცის შეიძლება იყოს კონკრეტული ცხოველი და კონკრეტული არსება ოჯახის წევრად ჩათვალოს, ისე არის ჩვენთვის ეს ჩვენი ბინადრები, არა მარტო დელფინები, ჩვენ ასევე ყავს ზღვის ლომები, ასე რომ დიდი სიყვარულით ვართ ჩვენი სამსახურის მიმართ გამჭვალული და ძალიან გვიყვარს ჩვენი სამსახური. ეს ასე ამონდა, რომელიმე სხვა არ გამოარჩევთ, აი რომელი გიყვართ ყველაზე მეტად? ყველა საყვარელია, კონკრეტულად ეს ნახასიათება არ შემიძლია, რომ ეს რომელი ერთი კარგია და მეორე ცუდი, აქ ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური ხასიათი და თავისი ამ ინდივიდუალური ხასიათით ყველა საკუთარ სიყვარულს გამოხატავს თავისებურად. ნებული ვარ, ეხა იცით რომელია ხო ჩემთვის? ეს პატა როგორ არჩევთ აი დელფინებს? აი ინდივიდუალური სახე, როგორ ჩვენ ადამიანები გავსკავდებით და ჩვენ ყველა ინდივიდუალური აღნაგობა გვაქვს და ვართ განსაკუთრებული. ესალი არის ციცი და თავისი შვილი ბათუ. ბათუ ჩვენთან არის დაბადებული დელფინი არის და ციცის მეორე შვილი არის, რომელიც ბათუმის დელფინარიუმში დაიბადა. გიგა, სწორედ ჩემი კითხვის არსი ახსენეთ თქვენ, აი რამდენი დაიბადა და რამდენი დელფინი გყავთ აქ და მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი იბადება თქვენთან, იმიტომ რომ კარგი პირობები გაქვთ, ხო? ნამდვილად მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი დელფინარიუმი განსაკუთრებული არის მსოფლიოს მასშტაბით, იქენა გამომდინარე, რომ იშვიათი არის, როდესაც დელფინარიუმში ესე დელფინი დაიბადოს და ჩვენ ამით ჩვენი ასეთი სიყვარული და ამათ მიმართ კარგი დამოკიდებულებით არის ესეთი ვარიანტი, რომ ჩვენთან ძალიან ბევრი დელფინი დაიბადა და ბათუმის დელფინარიუმი ამითაც არის პოპულარული და გამორჩეული, რომ ჩვენ დელფინები შობადობა დიდია. ძალიან ძალიან დიდი შობადობა, ეს არის გამოწეული იქიდან, რომ ამათ აქვს საუკეთესო ხარისხის წყალი, ზღვის წყალი გაფილტრული და ასე აქვს საუკეთესო ხარისხის საკვები თევზი. ძალიან კარგი.
იგი გაგვითხარით, ყველაზე პატარა დელფინი რამდენის არის ახლა? ეხლა. და ყველაზე უფრო დიდი. ანუ ეხლა აი ნახტომს, რომელიც გააკეთეს ბათუ, ეს არის ჩვენთან ყველაზე პატარა დელფინი და ეს არის დაახლოებით 3 წლის. 3 წლის. არის კიდე დიდი დელფინები, არის ფლიპერი, მზისა და არის ძალიან ძალიან ბევრი დელფინი, რომლებიც სახელით ჩამოყალიბდა. ნამდვილად. ბათუმის იდეაში და ბათუმთან ასოცირდება მხოლოდ და მხოლოდ დელფინი. და ბათუმში ჩამოსული ტურისტი შანსი არ აქვს, აქ რო არ მოვიდეს და ეს ჩვენი კარგი სანახაობა არ ნახოს. ნამდვილად. ეხა რა ხდება? მათთვის რამდენად სასიამოვნოა ეს პროცესი, შოუს პროცესი. მიმდინარეობს ესე რა ვქო ტრეინინგი და წარმოდგენის ნომრებს ესე რა ვთქვა ვაკეთებთ, ვემზადებით 4 დღეს არის 4 საათი ჩვენთან წარმოდგენა და უნდა მოვემზადოთ წარმოდგენისთვის ეს ამათთვის არის ესეთ როგორ თქვა მეცადინეობა, სწავლება, სიყვარული და სიყვარული რო არ კონდეს, ვერც დელფინი არ დაუჯერებს ადამიანს და ვერც ადამიანი ვერ გამოხატავს იმ სიყვარულს, ასე რომ სიყვარული არის თავარი მამოძრავებელი ძალა ბათუმის დელფინარიუმის. ძალიან კარგი, ჩვენ გვიყვარს დელფინები. გიგა, თქვენ ახსენეთ რომ დღეს არის შოუ და მოდი ჩვენს მაყურებელს ალბათ აინტერესებს, როდის იმართება, რა დღეებში გექნებათ შოუები და რა ხანგრძლივობით? ჩვენ მინდა ერთხელ კიდე ვთქვა რომ ჩვენ აყურებელს, ასევე მომხრელ ტურისტი იქნება თუ ადგილობრივი ადამიანები, ჩვენთვის პირობებს, ანუ ბუნებრივ პირობებს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ წვიმაში, ქარში, თოვლში, ნებისმიერ ამინში წარმოდგენებს ვატარებთ. შაბათ-კვირას გვაქვს წარმოდგენები 4 საათზე. უბრალოდ აქ მოსულ მაყურებლისთვის განსაკუთრებული რეგულაციებიდან გამომდინარე არის რაღაცები შექმნილი, რომ ანუ მაგალითად ყველა თითო ადამიანის გამოტოვებით ხდებიან სკამებზე, გაივლიან თერმო სკრინინგს და აუცილებლად პირბადე უნდა ქონდეს, როდესაც ჩვენ წარმოდგენას. მადლობა, უღრმესი მადლობა თქვენ რომ ამ შესანიშნავი საქმით ხართ დაკავებული, თითო მწვრთნელს და დელფინარიუმის ყველა თანამშრომელს უღმეს მადლობას მოახსენებ. გიგალორია იყო ჩემი პირდაპირი ჩართვის სტუმარი, მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ბათუმის დელფინარიუმში ვიმყოფები, სადაც შოუები უკვე დაიწყო, შაბათს და კვირას 4 საათზე შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და ეს შესანიშნავი შოუ ხილოთ. გაცნობული ვარ დავიწყარი კადრები მართლა. უღრმესი მადლობა სალო შენ ამ ინფორმაციისთვის და ეხა ვიტყვე აუცილებლად წლებია ამ ქალაქში ცხოვრობ, წლებია ვიცი რომ ამ ქალაქში დელფინები ყოს და ოცნებად მაქვს რა ერთ ცხვირზე ვაკოცო დელფინს. ეს ოცნება ასრულებადია, უბრალოდ ცოტათი უნდა მოინდომო. დიდი მადლობა სალო მე, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არის დავიწყარი შოუ, იმიტომ რომ მე ერთადერთხელ დავესწარი ამ შოუს და ეს ემოციები შემიძლია ვთქვა რომ აი გაგყვებათ კვირეები, ეს ენერგეტიკა, რომელსაც ეს დელფინები და მათი მწვრთნელები არ აფრქვევენ, მართლაც შეუცვლელია. და მოკლედ ნახვამდის.